მეგობრებო, მე თქვენ შეგპერდით აი ამ ყუთებისგან გავაკეთოთ სახლები, როგორც მე მქონდა ჩემო ტახში. ფალწლო სახლები. თქვენ გჭირდებათ აი ეს თოფი, ცხელი წეგოს თოფი, ნახეთ როგორია. ეს აკეთეთ და დააწერეთ აი ესე ჩვენ ყუთებს ყუთებს. კიდე თქვენ დაგჭირდებათ გუაშის ან აკრილის საღებავები. მოდი ახლა შევდგეთ დაწებებას. ხედეთ, აი ეგეთ განდიგეთ, უნდა დავწეროთ. სანამ დავეწებებთ, უნდა მოვჭრათ ყუთები. When we finally kiss goodnight, how I'll hate going out in the storm. But if you ნახეთ როგორ გავსით ხაზე, იგი ხაზე უნდა გავაკეთოთ მეორე მხარეს. აი ესე შეხედეთ ხაზე, უნდა მოვჭრათ. Let it snow and snow. ხომ მეორე მხარეს? იგი გამოგვივიდა, ეხლა კი შუაში. ასე უნდა გამოგივიდეთ. მოგიორათ სხვა ყუთს თუ ჭლით, აი ამის გარდა. დიდ ყუთს ეგეთ კი, კიდე პატარა წვერი ესე უნდა მოუჭრათ. დავხაზოთ და უნდა მოუჭრათ. აი ესე მოუჭერით, თქვენც ესე უნდა მოჭრათ. ახლა კი შევდგეთ დაწებებას. Let it snow, let it snow, let it snow. ესეთი გამაგვივიდა. დაგჭირდება ეგეთ მოყავს ქაღალდი. ეხლა უნდა გავაკეთე ჩვენი სახლის ძრავი. ამავდ 1 სანტიმეტრი და გადაიტან მოყავს ქაღალს. ზე და მონიშნეთ კალმით. ეხლა ზემოდან გავზომოთ. 1 სანტიმეტრი აქაც ცოტა უნდა დავტოვოთ, 1 სანტიმეტრი. აი აქ. და გადავიტანოთ ესეც მოყავს ქაღალზე. All the way home I'll be warm. Yeah, I'm out of it. Slowly dying. And my dear, we're still goodbye. Oh, yes. But as long as you love me so. ანალოგიურად, ყველა სახურებს სახურავს ესე ვაკეთებთ აემებზე, ამის გარდა. აი ამოჭეთ მოყავს ქაღალდი, ახლა უნდა დავაწებოთ. აი ესე მოყავს ქაღალდი, უნდა დავაწებოთ. ნახეთ როგორ სახლი გამოვიდა ლამაზი. მოგწონთ? აი ლაიკი. ჯერ არ არის ბოლომდე. რომ ნახოთ ბოლომდე როგორ იქნება, მოგეწონება და დამიწეთ ლაიკს. But if you really grab me tight, all the way home I'll be warm. აი ნახეთ როგორი გამომივიდა. მალე გავაკეთებთ აი ამ ზემოთა შახურებს და შევღებავთ. ეხლა გავაკეთოთ ზედის სახურავი. მე მოყავს ქაღალდი, იგივე კარტონი. რომ გავაკეთოთ ზედის სახურავი. ეხლა გავზომოთ აი ეს ერთი მხარე და მოჭოთ ორი ერთნაირი ნაწილი. Outside is frightful, but the fire is so delightful. And since we've no place to go, let it snow, let it snow. ეს უნდა დავაწებოთ. Man, it doesn't show signs of stopping. ახლა კიდე გავუკეთოთ ფანჯრები და შევღებოთ. ხედავთ, სადაც უნდა კონდეს. ახლა ეს ყველაფერი უნდა ამოვჭრათ. მოჭერით აი კარი და ფანჯრები, ნახეთ როგორი გამოგვივიდა ლამაზი. ეგეთი პოლიეთიერი თუ გაქვთ, შეგიძლიათ აიღოთ რამე სათამაშოსგან, შეგიძლიათ საკანცელარიოში კითხეთ. ცოტა მყარი უნდა იყოს, რომ გავდეს ნამდვილ შუშას. და ამით დავამაგრებთ და გავაკეთებთ ამით აი აქ შუშებს. ჯერ აი ესე გამოვჭრათ. ნახეთ? ავიღოთ ზომები. უჭერათ ზომის მიხედვით. ესე დააწებით. Ну, гешинят, а ეს აღარ გამოჩნდება, ამიტომ გავაკეთებ დეკორს. აი, ეს შუშები გამოგვივიდა, ნახე როგორ გავს ნამდვილ შუშებს.
ნახე თუ კან რა ცუდა ჩანს ამ ფანჯარის. ჩვენ მე მაგ ძალიან ჭუალა ლამაზი ლაღაც სტიკერებით გაჩვენებთ ამ სტიკერებს. ნახეთ როგორებია. ნახეთ როგორია. აი ეს ხან ეს ჭუალებია. კიდე ბევრია. სახალხო სტიკერებია. ნახეთ. ბევრია ახლებია სულ. არ დამიწებია ჯერ. ნახეთ. ჩაკეთე გადაწყვიტა ეს ახალ წელს დათვნიები რო რთავენ ის დავაწება. ვითომ მართლა არიან შიგნით და რთავენ ნაძისხეს. და დავაწებოთ ეხლა ეს დათვნიები, აი გაწებებთ. საჩუქრებით მინდა დავაწება შიგნიდან. გამოვთეთ. ნახე და ლამაზი გამოედა საყვარლობა. Man it doesn't show signs. ეხლა კი მოჭრათ მუყავს განეკითი მართკუთხედები. და მართკუთხედებით დავაწებოთ სახლი. Let it snow, let it snow. When we finally kiss goodnight. How I'll hate going out in the storm. But if you really hold me tight. All the way home I'll be warm. And the fire is slowly dying and my dear we're still goodbye და ახლა იგი პატარა მართკუთხედები ამოჭრა და ამით მორთოთ სახურავები When we finally kiss goodnight How I'll hate going out in the storm But if you really grab me tight All the way home I'll be warm Oh, the fire is slowly dying And my dear, we're still goodbying But as long as you love me so Let it snow, let it snow, let it snow ვიღებთ ეგეთ ბამბუკის კანაპეს ჯოხებს და ვაკეთებთ ფანჯრებს. Oh, the weather outside is frightful, but the fire is so delightful. And since we've no place to go, let it snow, let it snow, let it snow. Man, it doesn't show signs of stopping, and I've brought me some corn for popping. The lights are turned way down low. Let it snow, let it snow. When we finally kiss goodnight, how I'll hate going out in the storm. But if you really hold me tight, all the way home I'll be warm. And the fire is slowly dying. And my dear, we're still goodbye. აგიხსენით როგორ უნდა დავაწებოთ აი ეს ფანჯრები. ეხლა უნდა აგიხსნათ როგორ გავაკეთოთ აი ეს კარი, აი ესე. აგით კანაპების ჯოხები გვაქვს, უნდა გავზომოთ, აი ესე მოუჭრათ ზომის მიხედვით და გავაკეთოთ ესე. დავაწებოთ ეს ჯოხები აქ ჩვენი თოფით. ერთი უკვე დავაწებეთ, ნახეთ ზომის მიხედვით. გავზომოთ და დავაწებოთ. But if you really grab me tight. მეგობრებო, უკვე არის მეორე დღე და საკეთებთ ამ სახლს და აი ეგეთი ბამბუკის კანაპეს ჯოხისგან გავაკეთეთ კარი. ნახეთ, იღება კარი, ეს უნდა კარი. ეხლა გავაკეთებთ აი ამ ფანჯრებს, აი ესე და შევღებავთ. ქია სახლს. ჩით ფანჯრების გაკეთებას და ისე ვღებავ ამ საღებავად. აი ნახეთ. აიგეთ ფერები. თქვით რამაც ცალი, ეხლა უნდა ავარჩიოთ რა ფერით უნდა შევღებოთ. მგონი აი ეს ფერი იქნება კაი. აიგეთ ფერი. შეიძლება ყვითელი ან ეგეთი რამე. აი გავაკეთეთ წყალი, თეთრად უნდა შევღებოთ. გავაზავოთ თეთრი საღებავი წყალში. The light is turned way down low. Let it snow. When we finally kiss goodnight, how I'll hate going out in the storms.
But if you really hold me tight, all the way home I'll be warm, and the fire is slowly dying, and my dear, we're still goodbying. But as ნახეთ შევღებეთ უკეთ ეთრათ და ახლა დაგჭირდა სახურავები შევღებოთ. ყავის ფრათ. When we finally kiss goodnight, how I'll hate going out in the storm. But if you really grab me tight, all the way home I'll be warm. Oh, the fire is slowly dying, and my dear, we're still goodbying. But as long as you love me so, let it snow. ახლა კარები მინდა შევღებო TV-ს ფრათს და გაჩვენებთ როგორ უნდა შევღებო. შევღებო, შევღებე ფანჯრები და კარი, ნახეთ როგორი ლამაზი გამოვიდა. სამ ლამაზი სახლოკა. თქვენ შეგიძლიათ ესე გააკეთოთ. ეს როგორ გამოგვივიდა? აი, ნახეთ. მოიწონეს ჩემი ვიდეო, დამეწერეთ ლაიკი, დამეწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის. მეგობრებო, ნახვამდის. მოვალ შეხვედრამდე. When we finally kiss goodnight, how are you?